ჩვენ ვაპროტესტებთ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენთვის მონჭებული უფლებები, რაც დაკავშირებული იყო ისეთ საგამოძიებო უფლებების ჩატარებასთან, რაც არის ჩხრეკა და ამოღება, რომ ამოქმედეს 2014 წლის 16 სექტემბრიდან. რეალურად ჩვენ, ასე ვთქვათ, მიმდინარე წესსაც არ გვექნება იმის საშუალება, რომ ბოლომდე უზრუნველყოთ ადამიანის უფლებების დაცვა. ხშირ შემთხვევებში ძალიან ხშირია ასეთ შემთხვევა, როცა ჩვენ ვახორციელებთ დაცვას, დგება დღის წესრიგში იმის აუცილებლობა, რომ სასამართლოს მიმართოთ შუამდგომლობით ამა თუ იმ სააგნის ნივთის თუ სხვა შინაარსის მტკიცებულებების მოსაპოვებლად. ფაქტობრივად ადვოკატი და ბრალდების მხარე არაა თანასწორ პირობებში მტკიცებულებათა მოპოვების თვალსაზრისით, რასაც ჩვენ ვაპროტესტებთ იმის გამო, რომ ამ უფლების შეზღუდვა, რაც უნდა ყოფილიყო და ვეღარ მივიღეთ, დაკავშირებული ადამიანის უფლებების დაცვასთან და იმ პირების დაცვასთან, ვის ადვოკატირებას და ჩვენ განვახორციელებთ სისხლის სამართლის პროცესებს. დაცვის მხარეში შემდგომობით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების შედეგად ამოღებული მტკიცებულება პირველ რიგში გამოსაკლებად არ უნდა წარედგინოს ბრალდების მხარეს და ეს უნდა მიეცეს ადვოკატს.